ყველაზე მნიშვნელოვანია დასამახსოვრებელი ჩემ ცხოვრებაში რაც მოხდა, ეს უკავშირდება ჩემ ძმას, შაკოს. 2013 წელს, როცა შაკო კი ამთავრებდა სასწავლო წელს, ქონდა გამოცდები და როდესაც სკოლაში მიდიოდა დილით, მოხდა ცუდი ფაქტი, შაკოს დაეჯახა მანქანა გადასასვლელზე. ეს არის ჩვენთვის და ჩემი ოჯახისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და დასამახსოვრებელი ფაქტი, არც ისე კარგი, მაგრამ ეს ძალიან ღრმა დაილეკა ჩვენ ქვეცნობიერში და ძალიან ცუდად გვახსენდება ყოველთვის. პირველ რიგში ეს გამახსენდა, როცა მითხეს ამ პროექტში, რომ დასამახსოვრებელი ფაქტი, პირველი რა თქმა უნდა გამახსენდა ეს. ეს ამბავი შეგვეტყობინა დირექტორმა, დარეკა დილით სახლში, ჩემმა უპასუხა ტელეფონს და უთხრეს, რომ შაკოს მანქანამ დაარტყა. სკოლაში რომ მოვედით, უკვე შეკრებილი იყო იქ გზაზე ხალხი, რა თქმა უნდა, რაღაც ყურადღებას მისაქცევთ, მაგრამ შაკო უკვე სასწრაფოს წაყვანილი ყავდა. შაკო ავარიის შემდეგ გადმოიყვანეს იაშვილის კლინიკაში, იყო შოკურ მდგომარეობაში, გონზე მოვიდა მეორე დღეს დაახლოებით, გაუკეთდა ოპერაცია ხელზე და თავზე. აქ გავატარეთ დაახლოებით 2 თვე. თორნიკე ყველაფერს მიკეთებდა საერთოდ, სულ ჩემთან ერთად იყო, ღამე ჩემთან ერთად რჩებოდა, აბსოლუტურად ყველაფერს მიკეთებდა და ზოგადად ყველაზე მეტი სანერვიულო თორნიკეს ჰქონდა, იმიტომ რომ ჩემს გარდა მშობლებზეც უნდა ენერგიულა, რომ ნერვიულობდა.